პირველ რიგში გავარკვიე სურდა თუ მე დამეცვა მისი, ანუ მე დიახ. რა უნდა დაგეცვათ? თქვენ ხო სისხლის სამართლის საქმეზე არ ხვდებოდით? მომსახურება გამეწია მინდობილობასთან კი და შინაარსი რა უთხარით, რა იქნებაო მომსახურებისო? მინდობილობის გაცემასთან დაკავშირებით სურდა თუ მინდობილობის გაცემა ხდება, როცა მე და თქვენ შევთანხმდებით, რომ აი მე მინდა მივაღწიო მიზანს, ბატონო დავით, არ მაქვს ამისო ცოდნა და საჭიროებ ადვოკატის მოსახურებას. და მინდა გადავაფორმო ჩემი ქონება სხვაზე. დამეხმარეთ ამაში. მერე იწყება უკვე მინდობილობაზე საუბარი. ესე იგი, თქვენ რომ მიხვედით, უკვე მინდობილობაზე დაუწყეთ საუბარი. ნება არ გამოგირკვევიათ. არა, უყურეთ, მე ვუთხარი რომ ესე იგი გელოდათ ციხეში თქვენ ბესო? ეს არ ვიცი. მაგას ნება გამოარკვიეთ თუ არა? სურდა თუ არა მას? გამოვარკვიე, რა თქმა უნდა. აბა წილებზე არ მისაუბრიაო? მე ხომ გითხარით, არა, როგორ მე ხომ გითხარით, რომ ერთ-ერთ შეხვედრაზე იყო საუბარი, ანუ წილის გასხვისების სანაცვლოდ რაღაც შეთავაზება იყო. კონკრეტულად არ მახსოვს, მაგრამ მე მგონი გამოძიების პროცესში და სასამართლოში ეს ნათქვამი მაქვს. ეს გარანტია. და ამაზე, როგორც წილის გაცემაზე, როგორც მინდობილობის გაცემაზე ბატონ ბესოს თანხმობა ქონდა. ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენ ასე გითხრეს. მე ასე მითხრა ბატონმა ბესომაც და ნუ ასე მითხრეს აი ამ ადამიანებმა, ვისაც შევხვდი, რომ სავარაუდოდ ბესოსთან ვართ ეხლა ჩვენ ერთი წუთით გაგარინის მოედანზე არ ვართ, გლდანში ვართ. დავბრუნდეთ გლდანში. ესე იგი, თქვენ შეხვდით ბესო ხარძიანს და ბესო ხარძიანს გკითხეთ, გინდათ თუ არა ჩემი მომსახურება. ასეა? დიახ. მან გითხრათ მინდაო? დიახ. ასე შემოგხედათ და უი რა კარგია მინდაო. ნება გამოარკვიეთ, სურდა თუ არა მას წილების დათმობა? წილების დათმობაზე ხო გეუბნებით, იყო რაღაც მოლაპარაკების პროცესი ჩემს წარმოდგენაში, სადაც რაღაც შეთავაზებები ხდებოდა. ვინ შეგიქმნათ ეს წარმოდგენა? აი ამ შეხვედრაზე შემექნა, იმიტომ რომ ხო გითხარით. კი და როგორც ადვოკატს ხო გაქვთ თქვენ საადვოკატო ეთიკა. საადვოკატო ეთიკა არის წესების ერთობლიობა. დიახ. რო შეხვედით და აღმოჩნდით თავისუფლება აღკვეთილი პირის პირისპირ, თან თქვენ არა ხართ სამოქალაქო მიმართულების ადვოკატი, ხართ სისხლის სამართლის მიმართულების ადვოკატი, რომელსაც კიდევ მეტად გაფაქიზებული და გამახვილებული აქვს, ან უნდა ჰქონდეს პატიმართან ურთიერთობის თემაზე სხვადასხვა, ასე ვთქვათ, რეფლექსია პროფესიული თუ ქცევა. თქვენ მას დაუჯექით პირისპირ და უთხარით, რომ აი ესე შენებმა დამაბარეს, რომ წილი უნდა გადაფორმდეს და არ გამოარკვიეთ ეს იყო თუ არა მისგან მომდინარე. გაარკვიეთ თუ არა რა თქმა უნდა, გავარკვიეთ, თქვა. გაარკვიეთ. მინდა და ამასთან დაკავშირებით მინდობილობის გაცემაც სურს. ასე გითხრათ. მე, დიახ, ესე ასე გითხრათ. მაშინ რატომ გვეუბნებით, რომ წილებზე ჩვენ არასდროს არ გვისაუბრიაო? არა, როგორ არ გვისაუბრია, მე ხომ გითხრათ. არა, წეღან თქვით არ მისაუბრიაო. არა, კატონთია, ხო თქვი რომ წილის გასხვისების სანაცვლოდ მას გადავეცი გარკვეული შეთავაზება. ხო, მაგრამ ნება გამოგირკვევიათ და მან გითხრათ მსურსო. კი, ანუ წილზე საუბარი შედგა. თქვენ მან გითხრათ მსურს გადმოვაფორმო და მერე უკვე ესაუბრეთ მინდობილობაზე. და მან გითხრათ რომ გავაფორმებ მინდობილობას, მაგრამ არ ვიცი ვისზეო? როგორ იყო, ანუ ვისზე, უფრო სწორად დამაბარეს ამ შეხვედრაზე, შეიძლება ეს სხვა დღეს იყო, ქალბატონმა მაიამ და გიორგი უდესიანმა, ვისზე სურს მინდობილობის გაცემაო. და ბატონმა ბესომ მითხრა და მისახელა ვისზე სურდა მინდობილობის გაცემა და ნუ ვისზე სურდა? აი ბიძაშვილზე, როგორც მახსოვს, ხარძიანი იყო, სახელი არ მახსოვს, ილიას. ხომ არ დაუსაბუთებია რატომ უნდოდა ვთქვათ ბიძაშვილი და არა არა, არა. სხვა? არა, უბრალოდ.